ხვალ გეწყებათ ფეხბურთიო მასწავლებელმა, ახალ ბავშვებს იღებენ კიდეო. მიიღებენ, ომარიკო, აბა რა იქნება, ამხელა სტადიონი აიღეს, კაცო. სულ დავათვალიერე ყველაფერი, ხო იცი? განათებები ახალი, ბადეები ახალი, ბალახი ახალი. კარგად გაუკეთებიათ. უკაცრავად ახლები ხართ თქვენც, ახალი ოყური მოვკარი. პირველად მოვიყვანე მეც ბავში და უნდა ჩავწერო. ჩვენ არა, ჩვენ ერთი წელია დავდივართ უკვე, ხო? უი, თქვენც დადიხართ ფეხბურთზე? არა კაცო, რა მე დავდივარ, ბავშვი დამყავს. არა, დავდივართო რომ თქვით, ეგ გრამატიკულად არასწორია, მე ფილოლოგი გახლავართ. აა, გასაგებია. აი აქ უნდა ჩაწეროთ, ეს არის მწვრთნელი, ბავშვი, მიიყვანეთ. გმადლობთ. ომარიკო, მოდი აქ. ამ ბავშვთან არ იმეგობრა, თორე გამოგიყვან წოდე ფეხბურთიდან. გიო, მოდი აბა დადექი კარებში, პენლებს დაგირტყავ. გიორგი მასწავლებელო, ერთი წუთით კითხვა მაქვს თუ შეიძლება. ჩვენ ზბორებზე როდის წავალთ? რა ზბორებზე ქალბატონო, ჯერ ვარჯიშები არ დაგვიწყია ნორმალურად და ეგ ადრეა ჯერ. ნუ ეხლა ზოგადად ადრე არასოდეს არ არის ჩემო კარგო, მაგრამ ნუ კაი. იგა შენც აქ ხარ? ვაიმე სანსონაში დაგყავს გოგო ბავშვი, ვერ წარმოვიდგენდი. ვაიმე ლელა აქ ხარ შენც? გოგო სანზონაში დამყავს მეც ბავშვი და ეხლა აქ რო გახსნეს ეს ფილიალი გლდანში გადმოვწერე აქეთ ბავშვი. ხო. ხო, მეც რო წავიკითხე რომ გლდანის მანეჟის უკან იქნებაო ისე. ისე გამიხარდა რომ ეს ხო ჩვენი კორპუსია აქ. ხო, ჩვენც აქვე არ ვართ გოგო 10 წუთში. შვილო, ომარიკო სად წავიდა? ეგენი შაურმებზე წავიდნენ. რა შაურმებზე წავიდნენ, კაცო? ვერ არის ეგ ბავშვი რა. ომარიკო, სად წახვედი ვერ გავიგე შენ? დე, ბიჭები, წამოვედით შაურმაზე. მერე ფული საიდან გქონდა ვერ გავიგე. შენი ბარათი მე მიდევს ტელეფონის ქეისში. მოხვალ შენ საჭ. წავედი ლელა უნდა გავიქცე..